მეცნიერები სხვადასხვანაირი მოვლენების ახსნას სხვანაირად და ხშირად წლების მანძილზე ცდილობენ. ახლის გამოსაჩენად უამრავ ექსპერიმენტს ატარებენ. ისეც ხდება ხოლმე ფიზიკოსების უდიდეს მიღწევებს მხოლოდ მომავალი თაობები აფასებენ. უკვე საუკუნეებია ფიზიკის კანონებს მეცნიერები სუსტ ფორმულებში სვამენ და არამარტო თანამედროვეებს აუცებენ. დისციპლინა, რომელიც ბუნების კანონებს თავისებურად ხსნის, ძალიან ახლობელია კომაროვის ფიზიკა-მათემატიკური საჯარო სკოლის მე-12 კლასის მოსწავლე გრიგოლ ფერაძისთვის. ზოგადად ძალიან მიყვარს ჩემი ხელით რაიმეს შექმნა, თუნდაც რაიმე ფიზიკური ხელსაწყო, რაიმე ფიზიკური მანქანის. ანუ ასევე მიყვარს ძალიან დაკვირვება. ანუ მქონდა რაღაც პროექტები, მზეს ვაკვირდებოდით, ახლაც ვიღებ საერთაშორისო პროექტში მონაწილეობას, კოსმოსურ გამოსხივებას ვაკვირდებით. Და ძალიან საინტერესოა ზოგადად, ანუ ბუნების შეცნობის თვალსაზრისით. Ძალიან საინტერესოა. ყველა ადამიანს აქვს რაღაც, რაც ძალიან იტაცებს. ჩემთვის ტექნიკური საგნები არის ფიზიკა, მათემატიკა. ძალიან მაინტერესებს, ბავშვობიდან ძალიან მაინტერესებდა, ძირითადად ლოგიკის და ფილოსოფიის სფერო მაინტერესებს. თუმცა ფიზიკა ძალიან საინტერესოა იმ მხრივ, რომ არის აბსოლუტურად ყველაფერი, რაც ჩვენს ირგვლივ ხდება. Და შეგიძლია გაიგო უფრო მეტი თითოეულ ან თითოეულ დეტალზე, როგორ ხდება, ან სამყაროში რატომ არის ესე მოწყობილი, ანუ რა კანონებს ემორჩილება. Да, чемთვის ძალიან საინტერესოა ზოგი ხატრობა იტაცებს თუნდაც. ჩემთვის იგივე ხატრობა არის ფიზიკა. Да, როცა ფიზიკის სამოცანებს ხსნი ან რაღაცას ახალს ვიცნობ, ან დრო ისე გადის საერთოდ ვერ ვამჩნევ. ზოგადად ტექნიკურ საგნებს აქვს ყველაზე კარგი პოტენციალი, რა ვთქვა, ანუ ბაკალავრიატი თუ გექნება ტექნიკური საგნები, შემდეგ ძალიან ადვილად გიღებენ ნებისმიერ სფეროში, თუნდაც საბანკო სფეროში ძალიან დიდი მოთხოვნა ფიზიკოსებზე და მათემატიკოსებზე. თუმცა მე ვაპირებ რომ გავყვე ფიზიკას, მაგრამ არ ვაპირებ ბანკში გადავიდე. ანუ მინდა რომ გამოვიდე მეცნიერი, რაღაც გამოვიკვლი, ან ჩემი ხელით შექმნა რაღაც. უფრო ძალიან მიტაცებს ექსპერიმენტატორობა. გრიგოლ საკმაოდ დატვირთული გრაფიკი აქვს, ბევრ წრეზე დადის, თუმცა რა გასაკვირია, რომ ყველაზე მეტად ფიზიკა და მათემატიკა უყვარს. მე-12 კლასში ვარ, საკმაოდ დატვირთული ვარ, დავდივარ ფიზიკის წრეზე, ინგლისურზე და ჩემითაც მეცადინეობ ბიბლიოთეკაში დავდივარ ინგლისური სასწავლად. თავიდან როგორც ყოველთვის დღე იწყება დიდგებით, სკოლისთვის მემზადები, ჩანთას ვალაგებ, მიდივარ სკოლაში. და აქ შემდეგ გაკვეთილები ხან 6, ხან 5, მაგ ხან 6. გაკვეთილების შემდეგ ან სკოლაში მიტარდება წრეები, ან კვალში დავდივართ ინგლისური სასწავლებლად. გრიგოლ ფერაძე ვანის რაიონში დაიბადა. სუსტი მეცნიერებებისადმი განსაკუთრებული სიყვარული პირველად დედამ შეამჩნია. წარმატებული მოსწავლე შემდეგ ყველაზე ჭკვიანშიც მოხვდა და აქედან იწყება წარმატებისკენ მისი სვლა. 2008 წელს ეტალონში გაიმარჯვა, სადაც ჯერ თვის, ხოლო შემდეგ წლის ეტალონელი გახდა. სოფლიდან ახლობლების რჩევით კომაროვის სკოლაში რამდენიმე წელია გადმოვიდა. თავიდან კომაროვში გადმოსვლას დაკავშირებული იყო ერთ-ერთ კონკურსთან, ყველაზე ჭკვიანში ვიღებდი მონაწილეობა, სადაც ერთ-ერთმა ადამიანმა შემამჩნია მათემატიკური ნიჭის გამო და მირჩია, რომ კომაროვის სკოლაში მისულიყავით, თუ მიმიღებდნენ. და აქ რომ მოვედი, შემდეგ მიმიღეს და აქედან იწყება ჩემი წარმატებისკენ სვლა. თავიდან რომ მოვედი 2006 წელს, 2007-ში უკვე წავედი ეტალონში და გავიმარჯვე, ყველაზე პატარა ვიყავი, მე-8 კლასელი გამარჯვებული და გავხდი თვის ეტალონი. შემდეგ 2008-ში იყო მთელი წლის საუკეთესო ბავშვების შეჯიბრი, იქაც გამიმარჯვე და მე და ჩემი დამრიგებელი ლია გუგოხია დაგვაჯილდოვეს პერსონალური კომპიუტერებით. ნიჭი დედაჩემმა შეამჩნია ბავშვობაში თავიდანვე, მე ვანის რაიონის სოფელ ზენდარში დავიბადე და ანუ რამდენიმე წელია გადმოვედი, უკვე მე-4 წელია აქ ცხოვრობ, აქ ვარ ჩემთან ერთად, ერთი წლით უფროსია. თავიდან ინტერნატში ვცხოვრობდით, იმიტომ რომ ბინა არ ქონდა და შემდეგ დავიგირავეთ და ახლა მე და ჩემი და ერთად ცხოვრობთ. განსაკუთრებით მომწონს ფიზიკა, ფიზიკის მასწავლებელი ზაურჭელიძე, ან მათემატიკას მიყვარს უნა გუეშაშვილი მასწავლებელი. მეგობრობა ძალიან კარგი კლასი მაქვს, თავიდანვე ძალიან კარგი კლასი მქონდა და საერთოდ ან ყველა ბავშვი მომწონს კომაროვში. ვახო ჯავაშვილი მასწავლიდა თავიდან ფიზიკის წრეზე, მახა ჯინჭარაძე, ვანო კვიტაშვილი, შემდეგ ანუ სხვებიც იყვნენ, დიმა არაბიძე. ან ფიზიკის ძირითადად დავინ დაინტერესებული ვიყავი მათემატიკით. ანუ წრეებიდან შემდეგ ეროვნულ ოლიმპიადებზე გადიოდი, 2007 წელს მათემატიკაში მქონდა მესამე ხარისხი, 2008-ში მეორე ხარისხი. ანუ მათემატიკაში ძალიან წარმატებული ვიყავი, რაღაც სხვა ბავშვებთან შედარებით. გრიგოლი ჩვენთან სწავლობს მე-8 კლასიდან. იგი გადმოვიდა რაიონიდან, გადმოსვლისთანავე უახლოეს პერიოდში შეძლო რთული პროგრამის ათვისება და
პირველი ვერსა კონტროლოზე, მეორე საკონტროლოზე შეძლო მაქსიმალური ნიშნების და ქულების მიღება. Ამის შემდეგ მან თავის სიტყვა თქვა ყველა სფეროში, როგორც ფიზიკაში, ასევე მათემატიკაში, ასევე სხვადასხვა საგნებში. Ყველა პროექტის მონაწილეა. Არის რესპუბლიკური ოლიმპიადების მონაწილე, როგორც ფიზიკაში, ასევე მათემატიკაში. Წარმატებული, არის საერთაშორისო ოლიმპიადების მონაწილე, არის საუკეთესო პიროვნება, საუკეთესო ადამიანი, საუკეთესო მეგობარი. Მე პირადად მადლობას ვწირა უფალს, მისთვის, რომ მომცა საშუალება, ძალა, რომ ასეთ ბრწყინვალე პიროვნებასთან და ბრწყინვალე მოსწავლესთან მეთანამშრომლა წლების განმავლობაში. Და მადლობას ვხდი მათ მშობლებს, ესეთი შვილების ჩვენთვის მონდობისათვის. Თავიდან გრიგოლ ფერაძეს ფიზიკა და მათემატიკა ერთნაირად იტაცებდა, მაგრამ შემდეგ არჩევანი ფიზიკის სასარგებლოდ გააკეთა. Მოხდა ისე, რომ 2008 წელს მქონდა არჩევანი, უნდა ამერჩი ან ფიზიკა ან მათემატიკა, სადაც შევიდოდი ოლიმპიადაზე და ანუ ერთ-ერთი მასწავლებლის რჩევით ავირჩიე ფიზიკა. Და ამ წელს მოხდი საქართველოს ნაკრებში ფიზიკაში და წავედით მექსიკაში. Წავედით მექსიკაში, სადაც საქართველოს ნაკრებმა ერთი ბრინჯაო აიღო, ბრინჯაოს მედალი, სამწუხაროდ მე ვერაფერი ვერ ავიღე მასში. Ამის შემდეგ იწყება ძირითადად ფიზიკა მათემატიკაში მოღვაწეობა და აგრეთვე ინტელექტუალურ თამაშებში. ინტელექტუალურ თამაშებში უკვე 4 წელია აქტიურად ვიღებ მონაწილეობას თბილისის ჩემპიონატში. წელს 51-ე ჩემპიონატი ტარდება. აგრეთვე არის თბილისში ჩემპიონატები სკოლებს შორის, თბილისის სკოლებს შორის. Და ერთი წლის წინ 2009 წელს საკმაოდ დიდ წარმატებას მივაღწიეთ კომაროვის სკოლამ, რომელიც ერთ-ერთი წევრი მე ვიყავი, გუნდის წევრი, ავიღეთ მეორე ადგილი სკოლებს შორის. ჩვენ სკოლაში აბსოლუტური უმრავლესობა და შეიძლება ითქმას თითქმის ყველა არის ამ ტექნიკური მიმართულები და კარგად სწავლობენ ამ საგნებს და სხვა საგნებსაც. ამ ბავშვებს შორისაც კი გამორჩეულია გრიგოლ თავის ნიჭიერებით. Da, nu, tavis misi zarmatebebi amaze metqvileben. Me mkonda bednieriba erti tseli 10 klasshi iqo mashin Grigoli, tsris khemzvaneli viqavi misi da seriozuli zarmatebas sakartveloshi mashin me 15 adgili daigavi im tserebshi da sakartvelos nakrebis kandidatebis shesarchevshis moiazreba, mara misi surulit da gadaqvetilebit გაერჩია ფიზიკის მიმართულება და ნუ მათემატიკაშიც იღებს იმ წარმატებებს, მაგრამ ფიზიკაში უკვე ჯენის ქვეყნის ახეს გაიტან. ხლა როგორ არის ხოლმე ასეთი ბავშვები, რომელიც შეიძლება ვიღაცას ეგონოს დარჩეს დაბესტილება, რომ იქნება ხედ მაღალი ზემოდან მაყურება, ეს არის უწესიერესი თავდაბალი, რა ვიცი, სასწაულად წესიერი ახალგაზრდა, რომლის თან ურთიერთობაც ჩვენი სკოლისთვის ხომ არის ბედნიერება და ქვეყანას უნდა უყაროს, რომ ასეთი შვილი ეძება. თავიდან რომ გადმოვედი, ცოტა ძნელი იყო, იმიტომ რომ დასავლეთიდან აღმოსავლეთში ჩამოდიხარ, თან ცოტა ანუ სხვა კულტურა, მაინც სხვა ადამიანები არიან და აბსოლუტურად უცნობ გარემოში ხვდები. მაგრამ რო ჩამოვედი ინტერნატში კომაროვში რო შევედი, აი ეს უყელა ჩემნაირი იყო 150 ბავშვი და ერთმანეთი გავქონდა, ერთმანეთს გვერდში ვედექით და ანუ 3 წელი ვიყავი ინტერნატში. Ანუ ძალიან ბევრი მეგობარი შევიძინე და ძალიან დიდი გამოცდილება. ანუ დამოუკიდებელი ცხოვრებაში, აი მომეხმარა ინტერნეტი ძალიან. თავიდან კომაროში რო გადმოვედი, ცოტათი მაღალი ვიყავი სხვებზე, რაღაც დონით მაღალი, ანუ თავიდან რაღაც ნიჭი მქონდა, მაგრამ ცოდნა არ მქონდა, იმიტომ რომ ჩვენ სკოლაში, სოფლის სკოლაში არ იყო შესაბამისი დონე, მაგრამ ანუ აქ კარგი მასწავლებლები შემხვდა, აი ლუნა გუგეშაშვილი მასწავლე თავიდანვე. Და თან ფიზიკის და მათემატიკის რაც დაიწყეს სიარული. გრიგოლს ვიცნობ უკვე მე-5 წელიწადია, მე ვარ მისი ძალიან ახლო მეგობარი. დაასრულებლად შეიძლება ლაპარაკი მის წარმატებებზე სკოლაში, განათლების სფეროში, ფიზიკაში, მათემატიკაში და ასე შემდეგ, მაგრამ მე მინდა ამჯერად ვისაუბრო მის პიროვნულ თვისებებზე. ეს არის არაჩვეულებრივი მეგობარი, დაჯილდოებულია ისეთი პიროვნული თვისებებით, რომ გულკეთილი ადამიანია ძალიან. ამავდროულად მე გრიგოლთან ერთად მაქვს მიღებული მონაწილეობა არაერთ გუნდურ ინტეგრირებულ პროექტში და აქედან გამომდინარე ვიცნობ მის ხასიათს კარგად. ის არის დაჯილდოებული ხელმძღვანელობის ნიჭით, კარგი ხელმძღვანელია და იცნობს კამათის ხელოვნებას, რაც საშუალებას აძლევს სხვადასხვა დისკუსიებში თუ სხვადასხვა სიტუაციებში გამოიჩინოს თავი და მიიღოს სამართლიანი გადაწყვეტილება. გრიგოლ ფერაძე არის ადამიანი, რომელშიც არის შერწყმული ნიჭიერება და პიროვნული თვისებები.
ჩემთვის გრიგოლ ფერაძე არის სამაგალითო ადამიანი ჩემთვისაც და სხვა თანატოლებისათვის. ვფიქრობ, ის გზა, რომელზეც გრიგოლი დგას, არის ჭეშმარიტების გზა, რომ მიიღოს განათლება და იყოს აი ესეთი არაჩვეულებრივი პიროვნება და ვუსურვებ წარმატებებს ცხოვრებაში. Ფიზიკის საერთაშორისო ოლიმპიადა 2010 წელს ხორვატიაში გაიმართა, სადაც გრიგოლ ფერაძემ ბრინჯაოს მედალი აიღო, რაც საქართველოსთვის განსაკუთრებულად კარგი მაჩვენებელია. Ფიზიკის ოლიმპიადა წელს ჩატარდა ხორვატიაში, ქალაქ ზაგრებში, სადაც ვიყავით ხუთკაციანი ჯგუფი წასული და იყო ორი ტური, ექსპერიმენტული და თეორიული. თეორიულში საკმაოდ ცუდად წერე, სამაგიეროდ ექსპერიმენტულით გამოვასწორე და ავიღე ბრინჯაოს მედალი. საქართველოდან მარტო მიავიღე ბრინჯაოს მედალი. ანუ წარმატება ერთ-ერთი მედალი ჩემი იყო. არა მარტო ფიზიკაში არის გამორჩეულად ნიჭიერი, არის მათემატიკაშიც და სხვა საგნებშიც. აი ინტელექტუალების შეჯიბრებაში მონაწილეობ, სადაც ისტორიის ოდნაც, გეოგრაფიის ოდნაც საჭირო არის, ქართულის ოდნაც მაღალ დონეზე. ხო, მოკლედ და მაგასთან ჯერ კიდე მე 10 კლასელი ბავშვი იყო, მე ჩვეულებრივ უფრო მე-11, მე-12 კლასელებს ვამეცადინებ, მე-10-ს კი არ იყო, მე-9 კლასელი იყო. ხო და შემოდიოდა ჩემთან აი მე-11, მე-12 კლასელებს რომ ამეცადინებდი აი ოლიმპიადისთვის ვამზადებდი, გაძლიერებული პროგრამით ვამუშავებდი და ტოლს არუდებდა. როგორ ინტენსიურად არ მუშაობდა მაშინ, ახლა მაშინ ჯერ კიდევ არ იყო ასე მიმართული ფიზიკისკენ მანდაბაიც და მაგრამ იქ უკვე გამოავლინა დიდი ნიჭიერება. მაინც ახლა ვიფიქრე ჯერ ბავშვია თქვა, მე-10 კლასში უფრო ესე იგი სუს ჯგუფში მეცადინეობდა და მიუღედავად ამისა იმ მე-10 კლასელმა მოახერხა ნაკრების წევრი გამხდარიყო. ცოტა ნაკლები მომზადება ჰქონდა, მაგრამ აიც გახდა ნაკრების წევრი და ნუ იმ წელს შედეგებს დიდს ვერ მიაღწია, მაგრამ უკვე მერე მე-11, მე-12 კლასში, მე-11 კლასიდან უკვე სერიოზულად მოგვიდეთ ხელი მეცადინეობას. ჩვენთვის ახლა ბრინჯაოს მედალი რადასამალია და ძალიან კარგი მიღწევაა ფიზიკაში. და ბრინჯაოს მედალი აიღო, მაგრამ ძალიან ახლოს მივიდა ვერცხლის მედალთან. თან რაც ყველაზე უფრო გასაკვირია და უცნაური არის, სწორედ ექსპერიმენტის წყალობით, ექსპერიმენტში ტოლი არ დაუდო საუკეთესო ესე იგი ბავშვებს, რომლებიც ძალიან ძლიერად იყვნენ ექსპერიმენტში მომზადებული, აი ეს ჩინელები, აზიის ქვეყნები საერთოდ ძლიერები არიან ფიზიკაში. ძალიან და ტოლი არ დაუდო მათ. ესე იგი ისეთი ქულები აიღო ექსპერიმენტში, რომ აი მარტო ექსპერიმენტი რო ყოფილიყო, ოქროს მედალს აიღებდა. ეხლა წელს მომავალი წლისთვის უბრალოდ 11 წელში რო ოლიმპიადა იქნება, ნუ ჩვენი დიდი იმედია, იმედი გვაქვს რომ თეორიაშიც უფრო მოძლიერდება, ექსპერიმენტშიც დონე არ შეუმცირდება და უფრო დიდი წარმატების იმედი გვაქვს. გრიგოლ ფერაძეზე მისი მასწავლებლები დიდი იმედს ამყარებენ. მასაც სჯერა რომ საყვარელი საგნის სამყარო კიდევ ბევრ საინტერესო აღმოჩენას პირდება და უნდა რომ მომავალში ფიზიკის მოვლენები თავისივე შექმნილ ფორმულებში მოაქციოს.